ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც პოზიტიურად ხართ განწყობილი და ყველაფერს აკეთებთ პოზიტიურად ემოციით და ყვებით ამას ძალიან უბრალოდ მარტივად და უყვებით ამას თქვენ ახლობლებს, თქვენს მეგობრებს და უყვებით სიმართლეს, როგორ გამოიყენეთ ჩვენი სუნამოები, როგორ გამოიყენეთ ჩვენი ბიოდანამატები, როგორ გამოიყენეთ ჩვენი საწმენდის საშუალებები, როგორ ყავდეთ ბავშვი წაყვანილი სასეირნოდ და დაესვარა ფეხსაცმელები და ჩვენი ლაქების ამოყვანმა, როგორ საოცრად გაწმინდა თქვენი პატარას თეთრძირიანი ფეხსაცმელები. ეს არის ყველაფერი ემოციებზე დაკავშირებული. ყველაფერი არის ემოცია, რომელსაც თქვენ სიმართლეს ეუნებით ემოციის გადაცემით. ანუ ემოციურად უყვებით მარტივიენით ამას ადამიანს, რომელიც გინდათ, რომ თქვენ შემოგიერთდეთ თქვენ ჯგუფში, იყოს თქვენი ჯგუფის წევრი. აი დაზეპირებული ფრაზები, დაზეპირებული სიტყვები. ეს არ არის საჭირო, იმიტომ რომ ამ ფრაზებში, ამ სიტყვებში არ იქნება ემოცია, რომელსაც თქვენ ვერ გადასცემთ თქვენს ახლობელს, თქვენს ნაცნობს და მით უმეტეს თქვენს უცნობ პიროვნებას. ამიტომ ბევრი პოზიტივი, ბევრი სიმართლე და ბევრი კარგი ემოცია, რაც დაკავშირებულია ჩვენი პროდუქტის გამოყენებასთან, რომელიც უნიკალურია ნამდვილად.